ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს ჰიდროგრაფიული სამსახურის სინოპტიკური სამართველოს ინფორმაციით 16 ნოემბრიდან 18 ნოემბრის ჩათვლით დასავლეთ საქართველოში, მათ შორის ფოთიყულების სანაპირო ზოლზე წვიმიანი ამინდი შენარჩუნდება. 16 ნოემბერს დღის მანძილზე ცვალებადი ქარი იქროლებს 5-10 მეტრწამის სიჩქარით, ღამით დასავლეთის ქარი 8-13 მეტრწამის სიჩქარით, ღამის მეორე ნახევარში დაქროლა 18-20 მეტრწამის სიჩქარით იქნება. ზღვის ხელვა დღის მანძილზე 4-5 ბალი დაფიქსირდება, ღამით კი 3-4 ბალი. მოსალოდნელია ცვალებადი მოღრუბლულობა და ხანმოკლე წვიმა, ღამით კი მოღრუბლული დროგამოშვებით წვიმიანი ამინდი დაფიქსირდება. ჰაერის ტემპერატურა დღისით +12, +14 გრადუსი, ღამით კი +8, +10 გრადუსი იქნება. 17 ნოემბერს დასავლეთის სამხრეთ-დასავლეთის ქარი იქროლებს 8-13 მეტრწამის სიჩქარით, ღამით ცვალებადი ქარი იქნება 6-11 მეტრწამის სიჩქარით. დღისით ზღვის ხელვა 4-5 ბალი, ღამით 3-4 ბალი დაფიქსირდება. დღისით მოსალოდნელია მოღრუბლული ამინდი, დროგამოშვებით წვიმა, ღამით კი ხანმოკლე წვიმა. ჰაერის ტემპერატურა დღისით 11-13 გრადუსი, ღამით კი +9, +11 გრადუსი დაფიქსირდება. 18 ნოემბერს ცვალებადი ქარი იქროლებს 5-10 მეტრწამის სიჩქარით, ღამით აღმოსავლეთის ქარი 10-15 მეტრწამის სიჩქარით. ზღვის ხელვა დღის განმავლობაში 3-4 ბალი, ღამით კი 2-3 ბალი დაფიქსირდება. დღე-ღამის განმავლობაში დაფიქსირდება ცვალებადი მოღრუბლულობა უნალექოდ. ჰაერის ტემპერატურა კი დღისით +13, +15 გრადუსი, ღამით კი +9, +11 გრადუსი იქნება.